7 საათზე დგებიან დილით ერთული გზა, ორი წყალი უნდა გადაიარონ იმ სანამ მოსაცდელამდე მივლენ. ახლა თოვლზე ვერ მიდიან, ცივდებიან კიდეც. Და ვერც დადიან დიდი თოვლი თუ მოვიდა. სხვა ბავშვები ხო არ დადიან სკოლაში, სხვა ბავშვები მამის გამო. ცხოვრობენ და არ დადიან. მაშინაც დიდი წყალი იყო ის ბიჭი რო დაიხრჩო. Და ახლა ყინავს, ახლა არ არის ისეთი ისტორია, როცა წყალი არის სადიდებული, ვერ დადიან სკოლაში. Ავეთ თორე შეიძლება გაგვასწროს მაშინ გავა. რა იქნან მას უსარები და ჩვენ სოფელში? ცუდი გზაცა, ყინოცა. რა უნდა ქნა ჩვენ გაჭურებულებს ყუსარი არ გგდეს, ორჯერ მივედი გამგეობაში, მაგრამ რა ვიცი დღესა ხარო. აი ჩვენ სახლში იყო სკოლა, აი ეს სანამ დაინგრეოდა. ჩემი სახლის კაცი იყო მასწავლებელი. ო ჯერ იყო ტატიანა, მერე ჩემი სახლის კაცი მოვიდა, ჩემი ძმა ისასწავლიდა. სკოლა სოფელში იყო, განა ისე ხო არ დავდიოდი ისინო. სადაა სკოლები და ან სკოლა ეხლა? ماشي papa. ეხლა ბოლოს ორი ბავშვი კი არ იყო, ოთხი ბავშვი იყო. დაანებეს ეს შვალი მარ ქონდა, გე ორი ბავშვი უსწავლია, ორი აქ არის, ოთხი ერთ ხუთი იყვნენ რა და დაანებეს თავი ვერი არის, ამათ კიდე შაზლეს აბა, ფეხისიარული ადვილია. თუ რამგელია, თუ ტყეში გახვედი, მაშინ ნახავ რამდენი ცარი აქ კარეზე გატანებენ თუ რამგლები. ესეთი გაჭირვებული სოფელი საქართველოში არ არსებობს. პირველი კლასის მოსწავლე აქედან ვერ ივლის. არანაირად. შვიდი აქედან არის გზამდე და იმ გზიდან 1-3 კილომეტრი, არ ვიცი, 10-12 კილომეტრი მაინც იქნება აქედან იქ სკოლამდე და პატარა ბავშვი ვერ შეძლებს. აქეთ იქით, აი იქით აქეთ, რა ვიცი, 20 კილომეტრი მაინც გამოვა, იქით აქეთ. რვანი, ანა ნურიდან, ციხისძირიდან და ზოტკიანებიდან. შვიდნი ვარ. ჩვენთან ეგრევე ანა ნურიდან, ციხისძირიდან და ზოტკიანებიდან. და ეს ჩვენ რა. მე ვარ გიორგი არდატელი, სწავლობ მეათე კლასში, ანა ნურის საჯარო სკოლაში, ცხოვრობ ზეთხეში და დავდივარ სკოლაში ჩემთან ერთად. რთულია საკმაოდ, ეხა ზამთარში უფრო შედარებით რთულია თოვლის გამო და გაზაფხულზე წყალი დიდდება. თავიდან ოთხნი ვიყავით და შემდეგ უკვე მეცხრე კლასიდან გამოვიდნენ ისინი. ჩემი კლასელები იყვნენ ანი და გიორგი. წყალი და თოვლი, აი რომ ზამთარში დათოს ძალიან დიდი თოვლი, როცა უნდა გაიყვალოს გზა, მერე უნდა წამოხვიდე და გაზაფხულზე კიდე წყალი დიდდება, მაშინაც ნელია გადმოსვლა წყალზე. როცა ვერ გადმოდივართ, ვაცნეთ. ხაბავშებიც ზოგი არა, მაგრამ აი ჩვენ სოფლიდან ეგეთი მანძილი დადიოდნენ, მაგრამ ცხაკლასიდან გამოვიდნენ, რადგან ძალიან ცივდა რა დილაობით და ხაიცხევიდან მიმყავს 4, ზოტიკიანთკარიდან მიმყავს 15 და ციხიძირიდან ჩამომყავს 25.
ეხლა ჩავალ ანანურს ჩავიყვან სკოლაში, წავალ მე ციხიციში და ახლა ციხიციდან ჩამოიყვან. ვასწრებ 10 ნახევრამდე. Ну, диди толя да ვერ მოძრაობთ, ისე ვიწვენ და ვეგზას და თუ არ არის საშუალება, გაჩერებულები. გასული სასწავლო წელს 4 მოსწავლე დადიოდა და ახალი სასწავლო წლიდან მხოლოდ 2-მა გააგრძელა სწავლა. ამჟამად ვინც აგრძელებენ სწავლას ჩვენ სკოლაში, გიორგი და არმაზ არდოტელები, ერთი სწავლობდა პატარა არმაზი, პატარა ძმა ყვავილის სკოლაში და მეორე თბილისის კომაროვის სკოლიდან დაგვიბრუნდა. ოჯახი დაუბრუნდა თავის ადგილ სამყოფელს, მაგრამ აქვს მთელი რიგი სიძნელები და პრობლემები. მანძილის შორის გამოც და ცხოვრების პირობებიდან გამომდინარე. მაგრამ ოჯახი აქტიურად ცდილობს, რომ თავიანთ შვილებს განათლება, სწავლა განათლება მიაღებინო. გარკვეული მანძილის გასავლელად იმაზე ადრე უწევთ გამოსვლა და იყო ისევ ბინდი. ტრანსპორტი მიდის იქამდე, სადამდენად შესაძლებელია. არ არსებობს სამანქანო გზა, მხოლოდ ფეხით მოსიარულეთათვის არის, როგორც ჩემთვის ცნობილია, ბილიკი. როდესაც სასწავლო პროცესი მთელს ზოგად საგამოცდილო სკოლებში 9 საათზე უნდა დაიწყოს, ჩვენთან ეს რეჟიმი უკვე შევცვალეთ, რადგან მათვის შეღავაც წარმოადგენს 9:30 საათით გვიან სასწავლო პროცესის დაწყება და ამავდროულად ყინვებიდან გამომდინარე ხანგრძლივობად შევამცირეთ მცირეოდენი დროით გაკვეთილებისა, რომ უკან დაბრუნებისასაც შეეძლოს დღის სინათლეზე სახლში მისვლა.